I know, but Savaro, the Sasho, Ramden party, which is a total of jobs. I
კლიანი ხუთი შენობა დაკარგულიაში და რა რამდენი ფაქტი 150 ევროა პირადად ჩემი ოთახი ჩემიც არ არის შვილო ობოლცის შვილმა შემიკეთლა ჩემიც არ არის მე არაფერი არ მაქვს ის ფეხი და ეს ანუ ეს მიტინგის აქციას მართავთ ხა ბატონო აქციას მართავთ არ მართავ შვილო აქციას გული მისკდება საწავიდე არ ვიცი და იძულებული ვარ ამეღამ კი არა ერთი თვის მერე კიდე ამხის ქვეშ მიპოვო საწავიდე მითხარი მე ასაკარ არ მაქვს დასასრულს ჩემი ერთი გამოსავალია რომ მე ჩემთან ჩემი სიკვდილით დავით მამოფილებ და შეიძლება მე ამ გაჭირებულ ფასადს მიხედო მაგრამ ჩემი სანები არ ადარდებს ამ თავს რამდენი ნაკლები ეყოლება მითუკეთეს თქვენი სახელი გვართო მალანია. მერი მალანია. თქო საიდან გაგრა კოლხიდელი ვარ წინა ხაზიდან შვილო.